მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა აინაზღაურე 2020. ჩვენთან სტუმრად არის დიანა დასალოცი. დიანამ სახელი TikTok-ზე საკუთარი ლექსებით გაითქვა. მოგვიყევი დიანა წელს რამ დაგიგვიანა? ლექსებით ანუ. კარგი. წელს დამიგვიანა სასწორზე ნოლმა. ცუდი არ იყო ის ვაზის ტოლმა. წელს მქონდა კერძების ცვენა, მაგრამ დამედო ფუმფუა ფენა. გაზაფხულის საღამოა 7, ორჯერ 3, 6-ა თუ 7. რა გაზაფხული, რა 6-ი 7. ძალიან კარგად გაირით. რით ერთობოდი შენ სახლში მარტო? შენ წერ ლექსებს თუ ლექსიკ წერს გატყობ? ხელში აიღე TikTok-ი რატომ? კითხვებს ხომ არ სვამთ ბევრს, ჩემო კარგო. კითხვები ბევრი გაქვთ, ხედავ. და ამ TikTok-ით ბევრსაც კი ვბედავ. სახლში ვიჯექი ფიქრობდი ბევრს და ამ ფიქრებით შევეხებს კერს. არ დავიშურე არც ერთი წამი და დავაყენე ლექსების ჟამი. ყორღანებიდან გნოლი აფრინდა. დიანა, წყალი ხომ არ გინდა? არ გაირითმა. მიწრულს უახლოვდება შოუ. დიანა, you can go. რეკლამამდე აღარაფერი აღარ თქვა. ა მადლობა წყალზე დიდი, მაგრამ იხმობს smartphone-ის ფიდი. სხვა დროს უბეროთ მშვიდად, TikTok-ი მეწახის დიდად. კარგი, მადლობა დიდი. ახლა კი რეკლამა, მიდი. შეიძინე smartphone-ი ალტას online მაღაზიაში და მიიღე განსაკუთრებული შეთავაზება.